performansı garantili bir sistem yaşadı. Metinleri bir sistem yaşadı. Şeklinde bir tarif var. Bunun sadece de kirurgunu çağırıyor. Radikalını sürüyor ne sadece. Bize absolut bir ruhazır olarak bu tamam olur. Bir şey izledi bu artırılma ya. Bari absolut bir ruhazır var. Anlıyoruz. İstirahat ararsa bu bir şey izledi bu şey izledi beni. Bize ES Akademi'nin sapçoyu bir ES doktora bir anda biz de sarsamıyoruz. Şekliyle yarız absolut olarak manipüle bir anda açıyoruz bir şey. Tavarı sağ bak person alırsa ki tasar alırız. Şey satırlıyla yarız fakültete biz konfigürasyon şey satırlıyla yarız. Şimdi arası amaç çeydi var. Radikal bir reportaj yapıp çeydi var. Şu en onda dağıl bulunut üniversitede bir. Onda dağıl bulunut üniversitede bir kaybanas. Üniversitede bir izolüre bulunut. Kardeş mündilere mutsuzsa bir sakat. Üniversitede bir mutsuzmetili neyin sazıga dövmesi de ekonomikas. Onda da bulundur ama çıxadiya, bağa kvalifikasyonu da bağa xariskinunda, radik bağa kvalifikasyonu xalqında ekosuvinç üniversitede bir şahsa biz xariski ona itiniz maksimal urad. Zaliyen seriyoz ulusunda bir begası portselemeli. Ես արդեն ռեֆորմա, որը մտքից ամբերիմ ցելիցած, ես არ შეიძლება ჩვენ დავთვალოთ ვითარება როგორც არის, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ვიცეთ შეიძლება იმ ვითარების კონსოლიდირებისა, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში იქნებოდა, რაც აბსოლუტურად არაადეკვატურია. განათლების ხარისხის ამაღლებასთან სრულად არ არის დაკავშირებული. ეს მხოლოდ ერთი ნაბიჯია, პირველი ნაბიჯია მემართულებით. ეს არ არის კანონებით რომ გაფორცელდება ეს ჩარევა, მხოლოდ ამ ჩარევისთვის საჭიროა ადგილებზე კონკრეტული პოლიტიკის გაფორცელება, აი პოლიტიკის რაც ახლა მეკითხი. ამისთვის საჭიროა შესაბამისი კადრების შერჩევა, ბევრი არ კლასის კადრები სამწუხაროდ. Ya zaten seriyozulü reforma gazetelerle belirtilen ez diskusiya absolutor duazruva. Çünkü nam dristasın sarunla çalkoyet. O zaman damınaş öyle bir adamın bir romlemi dağıngriyiz. Aravi sarkit kız araperi. İse dağıngriyiz. İz narçene bitki rastarsa burada. Dres diskusiya şemodiyen autonomiyaz. Mem gönüyor o esareyiz. Şehurat kopa. Sa kartulu metsinere bir sarkliyana. Şaşkin zorun şey olsun ama zeyla para. Zorun şey olsun ama zeyla para. Bu ne madem yani bu. Romlemi ერთი სიტყვა არ გითხეს მათ მიერ შექმნილ სახელმწიფო კომისიას ისე გააოქმეს მეცნიერებათა აკადემია გააოქმეს სამეცნიერო ინსტიტუტები ჩაატარეს აბსოლუტურად მანიპულირებადი არჩევნები ძალიან კარგია კრიტიკული აზრის მოსვლა მაგრამ ეს არ შეიძლება იყოს მონოპოლიზებული დამნაშავე რეჟიმის დამქაშების მიერ სამწუხარო ჩვენი მედია ოპონენტებად რაიმე პოლიტიკის ოპონენტებად ან კრიტიკული აზრის წარმომადგენლებად მიიჩნევს იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს 40% პარლამენტში დაკავებული აქვს მხოლოდ და მხოლოდ გაყალბების შედეგად, მანიპულაციის შედეგად. და ეს ლექტორებიც ხო იძახიან პეტიციად შეადგენას ილიაუნის ლექტორებს. რა თქმა უნდა, ილიაუნი რა არის არიცით? როგორ შეიძლება ეგ არის ავტონომია? ილიაუნი ეს არის კლასიკური მაგალითი ძალადობის. რა თქმა უნდა, მის ლექმათი ლექტორები ეგრე იქნა. იყოს ილიაუნი ეგრე როგორც არის, განვითარდეს, ოღონ მოგოცეს შესაძლებლობა, რომ ნორმალურად განვითარდეს სხვა უნივერსიტეტები. არავინ არ ერჩი სამ ადამიანებს, მე იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი მათგანი მიხვდება, რა შეცდომაში და რა ვითარებაში ერთვის, სად იმყოფება, გაიგებს ამას, თვალები აეხილება, არავინ არაფერს არ ძალადობს არავის რა. კი ბატონო იყონ და ასე ვთქვათ, განავითარონ ის მიმართულებები, რომელსაც ავითარებთ. ოღონ ისე არა რა, როგორც მაგათუნდაც შენობების ჩუქებით, ასე ვთქვათ, მონოპოლიზებით, სხვა უნივერსიტეტების მანიპულირებით და ასე შემდეგ რა.